და ბოლოს იტალია. იტალია! იტალია! მაშინ საქართველოს ნაკრებს ვერ გულშემატკივრობდით დიდ ასპარეზებზე და მაგაზეც ვიტყვი მერე ერთს. და იქ გაგიცანი პირველად და ორი ადამიანი პაექრობდა ერთმანეთში, ესე იგი ბაია და მამა იოანე ზაზა ხელაია და ნუ ზაზამ რაღაცით არ ვერ გეტყვით რომ ეხა აჯობა თუ არა. ზაზა ძალიან გვაქვს რა. თემურწყონია! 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 გოგოს ხედავთ? ირანის გულშემატკივარი. პრიზი უნდა, პრიზი. ბატონო თემურ, ამ წუთას ვერაფერს ვერ ვხედავ გარდა ჩემი თავისა გერმანიაში. ფარცაიდე!.